გვინდა გაჩვენოთ ჩვენი თვალით დანახული გდანსკი. იმის მიუხედავად, რომ ცოტა დრო გვქონდა, საკმარისი აღმოჩნდა ჩვენი სიყვარული დაემსახურებინა. მოკლედ რომ ვთქვათ, სანახაობებმა ჩვენს მოლოდინს გადააჭარბა. დასაწყისშივე გვინდა გთხოვოთ, რომ თუ მოგწონთ ამ სახის კონტენტი და ასევე ჩვენი ვიდეოები, გთხოვთ გამოიწერეთ ჩვენი არხი. გამარჯობათ. ჩამოვედით გდანსკში, პოლონეთში, გავჩერდით სასტუმრო გდანსკ Stare Miastoში და ახლა მივდივართ, უნდა დავათვალიეროთ დედალურად ქალაქი. მანამდე კი შეგვიძლია გითხრათ, რომ ძალიან კარგი სასტუმროა და თუ ჩამოხვდეთ, გირჩევთ აუცილებლად. სასტუმრო მდებარეობს 300-400 მეტრში ცენტრიდან. აი ასეთი პატარა ნომერია. Pańczden jest i chedia. ახლა მივიდივართ ქალაქის ცენტრში. ჩვენ ავიღეთ სასტუმრო ბრექფასტის გარეშე. ახლა მივდივართ სადმე შევჯამთ და დავიწყებთ ძველი ქალაქის დათვალიერებას. ბრექფასტზე გავჩერდით ამ კაფეში, რომელიც ორ ადამიანზე დაგვიჭდეთ $16. ეს არის ოქროს კარიბჭე, საიდანაც იწყება ლონგ ბაზარი. ლონგ ბაზარი დაარსდა მე-13 საუკუნეში, როგორც სავაჭრო გზა ხალხის თავშეყრისა და შეკრებისთვის, მაგრამ დღესდღეობით ზოლი უფრო ცნობილია თავისი ფერადი, ტრადიციული სახლებითა და სხვა უნიკალური მახასიათებლებით. გდანსკის ასეირნად ძალიან კარგი ქალაქია. ახლა ვართ დლუგას ქუჩაზე. ეს არის ცენტრალური ქუჩა, რომელიც იწყება ერთი კარიბჭიდან და მიდის მეორე კარიბჭემდე. ამ ქუჩაზე არის ბევრი საინტერესო კაფეები და რესტორნები და ძირითადი ღირსშესანიშნაობები. გდანსკი გამოირჩევა საინტერესო ისტორიით. როგორც ქალაქი, პირველად მოხსენებულია მე-10 საუკუნეში. ის იყო პოლონური სამეფოს ნაწილი. მერე პრუსიის ნაწილი. მერე როგორც თავისუფალი ქალაქი, სახელად დანციგი. აგრეთვე იყო გერმანიის იმპერიაში და ნაცისტური გერმანიის ნაწილი. ხოლო 1945 წელს ქალაქი კვლავ დაუბრუნდა პოლონეთს. ჩემს უკან არის მერიის შენობა, რომელიც თავდაპირველად გოთიკურ სტილში ააგეს, თუმცა მე-16 საუკუნეში, როდესაც მოხდა ხანძარი, შენობის ნაწილი განადგურდა და ამიტომ მის საფრთხის შემდეგ შეემატა რენესანსის ელემენტები. ზევით აქვს 80 მეტრიანი გუმბათი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია ამ მერიის შენობის. ბაზრის ზოლი ასევე აკავშირებს ქალაქის ტურისტული სანახაობების უმეტესობას. ასე რომ, თუ არ ხართ დარწმუნებული საიდან დაიწყოთ გდანსკის შესწავლა, დაიწყეთ ლონგ ბაზრიდან. ეს არის ნეპტუნის შადრევანი, რომელიც არის აქვე მერიასთან და არის გდანსკის სიმბოლო. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ქალაქი რამდენად მჭიდროდ იყო დაკავშირებული ზღვასთან. შადრევანი აშენდა 1615 წელს. მაშინდელ მერს და საკრებულოს სურდათ დაედგა ღირსშესანიშნავი ძეგლი ქალაქისთვის და მათ შექმნეს ეს ულამაზესი როკოკო სტილის ქანდაკება, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ქანდაკებად ითვლება გდანსკში. გდანსკი იმ დროისთვის კი დანცინგი იყო მე-12-მე-17 საუკუნეებში არსებული ევროპის სავაჭრო ქალაქების დამაკავშირებელი ერთ-ერთი მთავარი ქალაქი. 1945 წლის დაბომბვის დროს ქალაქის ცენტრი თითქმის სრულიად გადაწვეს. გდანსკის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო ტურისტული სანახაობა, რომელიც არ უნდა გამოტოვოთ, არის გრძელი ბაზრობა, რომელმაც სახელი მიიღო ზოლის სიგრძის გამო, რომელიც 500 მეტრიან სწორ ხაზს წარმოადგენს გდანსკის ძველ ქალაქში. ის გადაჭიმულია ოქროს კარიბჭემდე. ამ კარიბჭიდან რო გამოვალთ, აი აქ არის ასეთი ლამაზი შენობები,
რომელიც აშენებულია მინაში, მაგრამ მინა და აგური ერთმანეთში შეხემებულია და ძალიან უხდება ამ ძველ ქალაქს. მდინარე მოტლავას გასწვრივ სანაპირო სავსეა გასაოცარი რესტორნებითა და კაფეებით, სადაც შეგიძლიათ სასიამოვნო დრო გაატაროთ. გამოვიდა კარგი ამინდი, გამოვიდა მზე და ჩვენ მოვიდით ასეთ ლამაზ სანაპიროზე. აქ არის ასეთი გემი, რითაც ატარებენ ტურებს, გავს პირატების გემს. ეს არის გდანსკის ამწე, რომელიც იყო აშენებული შუა საუკუნეებში. ეს იმას გვეუბნება, რომ რამდენად განვითარებული იყო გდანსკის საპორტო ქალაქი შუა საუკუნეებში. აქ შეგიძლიათ ისარგებლოთ საკრუიზო გემით, მდინარე მოტლავას გასწვრივ და დაათვალიეროთ გდანსკის ძველი ქალაქი სხვა რაკურსით. გდანსკი იმ დროისთვის კი დანცინგი იყო მე-12-მე-17 საუკუნეებში არსებული ევროპის სავაჭრო ქალაქების დამაკავშირებელი ერთ-ერთი მთავარი ქალაქი. 1945 წლის დაბომბვის დროს ქალაქის ცენტრი თითქმის სრულიად გადაწვეს. დღეს ისინი, ვინც არ იცნობენ გდანსკის ისტორიას, რთულია მიხვდნენ, რომ მომხიბვლელი სახლები სამკუთხა სახურავებით ვლოგი ტარკის ქუჩაზე ეს მე-20 საუკუნის შუა ხანების ნაგებობებია. გავისეირნეთ გდანსკში. მიუხედავად სიცივისა, ძალიან სასიამოვნო იყო. შეიძლება ითქვას, რომ ღამის აქტიური ცხოვრებაა აქ. ვახშამზე ჩვენ გავჩერდით ტრადიციულ პოლონურ რესტორანში, რომელიც მდებარეობს დულგას ქუჩაზე. ევროპისთვის საკმაოდ დაბალი ფასები იყო და ძალიან გემრიელი საჭმელი. ჩვენ შევუყვეთეთ ტრადიციული პოლონური პიროგები და შემწვარი ქათმის ფილე соусით კარტოფილთან. ჩვენ გავჩერდით ამ კაფეში დულგას ქუჩაზე, უგემრიელესი პანკექების საჭმელად, სადაც იყო ძალიან დიდი არჩევანი და ძალიან სასიამოვნო და საინტერესო გარემო. გუშინავ მოვაჩინეთ, რომ ვიდეო კამერაზე გაფუძნდა მიკროფონი და რაც ჩავწერეთ თითქმის ყველაფერი უხმის გარეშე იყო და ახლა მივდივართ, რომ ვიყიდოთ ახალი მიკროფონი. დილით ადრე ავდექით 9 საათზე, როგორც იმახაზია გაიხსნება, მიგრები ვიყიდეთ და თავიდან გადავიხოთ იმ კადრებს, რაც გაფუჭდა გუშინ. იმედი მაქვს მოვასწრებ და საინტერესო გამოვა ეს გამოვაქვს მივხედავე. ვარდა ერთის რომ გითხრათ, აუცილებლად გიებს გდანსკში მოგზაურობა. ჩემს ერთ-ერთი საინტერესო და კარგი ადგილია ტურისტული მიზნით ჩამოხვალთ. და რომ შევედაროთ, სავარაუდოდ რახაც ჩემი აზრით არ ჩამოვარდება. გააჩნია ის ნახავს სურს და რა ინტერესებს. ისმის კიდე ერთხელ ვამოწმებთ მიკროფონს. ახლა მივდივართ ქუჩაში. საინტერესო ახლა როგორ ისმის, უშველმა კაბელმა თუ არა.
ახლა მივდივართ უფრო დიდ მოლში, რაც უფრო დიდი ტექნიკის მაღაზიებია, მეტროპოლია. აი, მანდ მივდივართ მეტროპოლია მაღაზიაში. ჩახტები პრობლემა მართლა რა პრობლემაა. ნახოთ რა იქნება ახლა. ახლა ვდივართ მეორე სართულზე. ისე background noise-ები არის. მაგრამ ახლა გვიწევს რაღაც ბალთისკაში წასვლა მარკეტის იმაში, რომ თავიდან ნახოთ რამე ახალი მიკროფონის ჯანდაბა რა. ვიყიდეთ GoPro 11. ახლა შევჭამთ და მივდივართ ცენტრში თავიდან გადასაღებად. აი ესა როცა ზანში ხოჭება რაღაც კამერის და შემოგეყიდება სხვა რაღაცა კამერა არის და სხვა არის და მნიშვნელოვანია რომ კარგი მართლობდეს. საინტერესო კარებოში, საინტერესო კაფეში. ეს ყველაფერი ამ სტილშია. ნახატებია ძალიან ბევრი ფოტოშის და სხვადასხვა ცხოველების. ახლა ჩვენ ვიყავით აი ამ რესტორანში. და იყო ძალიან გემრიელი საუზმე. და რაც მთავარია, საჩუქრად გამიკეთეს აი ესეთი ტკბილეული, დიდი რაოდენობით. მოიტანეს ჩეკთან ერთ-ერთ და ძალიან სასიამოვნოა რაღაცნაირად. საუზმე იყო ჯამში 76 ზლოტის, თუმცა კიდევ რატომ ხარც დააკლეს 11 ზლოტი, ანუ გამოვიდა 2 ადამიანზე ყავის ჩათვლით 65 ზლოტი. ახლა მივდივართ ეკლესიაში, მერის church, რომელიც აუცილებლად უნდა ინახოს გდანსკში მოგზაურობისას. და იქ ასასვლელი არის დაახლოებით 4-8 საფეხური. თუ გინდათ რომ ნახოთ მთელი ქალაქის ლამაზესი ხედი, აუცილებლად უნდა ახვიდეთ ფეხით ზევით ნაწილში, საიდანაც ჩანს მთელი გდანსკის. ეს ტაძარი არის აგურის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტაძარი, აშენებული მთლიანად აგურისგან. აქედან არის მთავარი შესასვლელი. აქაც არის ასტრონომიური საათი, როგორც პრაღაში. წმინდა მარიამის ეკლესია არის კათოლიკური, რომელიც აშენდა მე-16 საუკუნეში აგურით და ის არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ნაგებობა, რომელიც დომინირებს გდანსკის ძველ ქალაქში. ეს ულამაზესი ხედი კი იშლება ტაძრიდან ქალაქზე. ახლა მივდივართ გდანსკის მეორე მსოფლიო ომის მუზეუმში, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ გდანსკში მოგზაურობისას. ფარიელებას დაახლოებით 2-3 საათი სჭირდება. ამიტომ იქონიეთ ცოტა დრო, რომ ამ მუზეუმს დაუთმოთ და დეტალურად დაათვალიეროთ. ძირითადი მუზეუმის ნაწილია მიწის ქვეშ. ბილეთის ფასი კი არის 23 ზლოტი. ზოგიერთი ეკლესიის შესასვლელში არის სურათები, რომელიც ასახავს ამ შენობების დაბომბვის ისტორიას, რომელთა ნახვის შემდეგ დაახლოებითი წარმოდგენა შეგექმნებათ, თუ რა რაოდენობის თანხა დაიხარჯა ყველაფრის აღსადგენად. ჩვენ დრო არ გვქონდა და სამწუხაროდ ვერ ვნახეთ სოპოტი, რომელიც გდანსკიდან დაახლოებით 20-30 წუთის სავალზეა. მისი სანაპირო ზოლი აუცილებლად უნდა ნახოთ, რომელიც გედებით და თოლიებით არის სავსე. ეს სანაპირო ზოლი ითვლება ყველაზე გრძელ სანაპიროდ ევროპაში. ახლა კი მივდივართ აეროპორტში. გდანსკში ვიყავით სულ 2 დღე და რის ნახვაც გვინდოდა ვერ მოვასწარით. თუმცა ვთვლით, რომ ძალიან კარგი ქალაქია სასეირნოდ, ამიტომ იმედი მაქვს რაღაც პერიოდის შემდეგ ისევ დავბრუნდებით და დეტალურად ვნახავთ. რჩევის სახით შეგვიძლია გითხრათ, რომ მინიმუმ 3-4 დღე უნდა იქონიოთ, რომ გდანსკი კარგად დაათვალიეროთ. და თუ შესაძლებელი იქნება, გდანსკთან მდებარე, ახლოს მდებარე ტერიტორიებიც მოინახულოთ. იმიტომ რომ განსხვავებულია, ლამაზია, ძველი ისტორიას ასახავს და ძალიან საინტერესოა. ჩვენ გადავწყვეტეთ ისევ ტაქსით წასვლა აეროპორტში, რადგან ვერ ვასწრებთ. ცნობისთვის ავტობუსი ნომერი 3 მიდის ქალაქიდან აეროპორტში. და დაახლოებით სჭირდება 45 წუთი დრო. 1 საათამდე ალბათ. 45 წუთიდან 1 საათამდე დრო.
ამიტომ დაახლოებით ეს შუალედში გათვალეთ. აბა, შეხვედრამდე. შეხვედრამდე. ახლა ვარ გდანსკის აეროპორტში. დავბრუნდებით პოლონეთს. და აქედან მივდივართ მალტაზე.